4 წელი უკრაინაში რუსეთის შეჭრიდან ევროპარლამენტმა მორიგი რეზოლუცია მიიღო, კიევს მხარდაჭერა გამოუცხადა, თუმცა ევროდეპუტატები ვერ შეთანხმდნენ სანქციების მორიგ პაკეტზე. ბუნდოვანია ევროკავშირში უკრაინის წევრობის საკითხიც. პარალელურად უკრაინის პრეზიდენტი დასავლეთს რუსეთზე წნეხის გაძლიერებისკენ მოუწოდებს. დამან გოცირიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. კიევსა და ევროპის ქალაქებში ომის 4 წლის თავზე ისევ უკრაინის სამხედრო და ფინანსური მხარდაჭერის გაძლიერების მოწოდებები ისმის. ევროპელი პარტნიორები ირწმუნდებიან, რომ კიევმა სამართლიანი მშვიდობისთვის უნდა იბრძოლოს, რადგან უკრაინა მათ უსაფრთხოებას იცავს. ომის მალე დასასრულებლად სამშვიდობო ძალისხმევა შეერთებული შტატები მიმართავს, თუმცა კიევი პროცესით უკმაყოფილოა. ევროპელ მოკავშირეებს კი ომიდან 4 წლის შემდეგაც არც მისი დასრულების კონკრეტული გეგმა აქვთ და ვერც უკრაინას აძლევენ შეპირებულ ცეცხლს. კიევში ჩასული ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი კი ამბობს, რომ ევროკავშირი უკრაინის გაწევრების კონკრეტულ თარიღს ვერ დაასახელებს. უკრაინაში რუსეთის ფართომასშტაბიანი შეჭრიდან 4 წელი გავიდა. 4 წელი უკრაინელი სამხედროები საკუთარი ტერიტორიების დასაცავად იბრძვიან. 4 წლის თავზე უკრაინის პრეზიდენტი იხსენებს ოკუპანტის თავდასხმას და მიწისქვეშა ბუნკერიდან ქვეყნის მართვას. ზელენსკი ამბობს, რომ ახლა ევროპა ომის დასასრულის დასაწყისშია და კიევში ჩასულ ევროპელ პარტნიორებს დახმარების გაგრძელებისა და რუსეთზე წნეხის გაძლიერებისკენ მოუწოდებს. თუმცა ევროპელი ლიდერები კიევში უკრაინის მხარდაჭერის დემონსტრირებისთვის ისე ჩავიდნენ, რომ ვერც რუსეთის წინააღმდეგ საქციების მე-20 პაკეტზე მიაღწიეს შეთანხმებას და ვერც უკრაინას ასესხეს 90 მილიარდი ევრო. ვიმედოვნებ, რომ 90 მილიარდთან დაკავშირებით დიდი პრობლემები არ შეიქმნება. ეს ფული აქ უკრაინაში ჩვენი ჯარისკაცებისა და მშვიდობიანი მოსახლეობის დასახმარებლად გვჭირდება. კიევში არ ჩავიდნენ, თუმცა მსურველთა კოალიციას ონლაინ ფორმატით დაესწრენ საფრანგეთის, დიდი ბრიტანეთისა და გერმანიის ლიდერები, რომლებიც ომის 4 წლის თავზე კვლავ ამბობენ, რომ რუსეთი ომს ვერ მოიგებს, უკრაინამ კი სამართლიანი მშვიდობისთვის უნდა იბრძოლოს. რუსეთი ომს ვერ იგებს. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, როგორ დასრულდება ეს ომი. უნდა გვახსოვდეს, რომ უკრაინა ჩვენი მშვიდობის წინახაზია. ეს ომი მხოლოდ მაშინ დასრულდება, როდესაც პუტინი მიხვდება, რომ გამარჯვებას ვერ შეძლებს. ძალიან სკეპტიკურად ვარ განწყობილი, რომ მოკლევადიან პერსპექტივაში შეგვიძლია მშვიდობის მიღწევა. რუსეთს არ სურს ისეთ მშვიდობას მიაღწიოს, როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია. ამ ფონზე რუსეთი კვლავ ბირთვული იარაღით იმუქრება. რუსეთის დამარცხების გზების ძიებაში უკიდურესობამდე მივლენ, რასაც მერე ინანებენ. უკრაინის მხარდამჭერი მორიგი რეზოლუცია მიიღო ევროპარლამენტმა, თუმცა მასში ევროკავშირში უკრაინის გაწევრების კონკრეტული თარიღი არ არის, რასაც ვოლოდიმირ ზელენსკი ევროპარლამენტარებისგან ითხოვდა. სწრაფ ინტეგრაციას წევრი ქვეყნების ნაწილი არ ეთანხმება, მათ შორის უნგრეთი და სლოვაკეთი. 4 წელია ევროპელები და უნგრელები იხდიან ამ ომის ეკონომიკური შედეგების საფასურს. დღეს წლის თავზე პრეზიდენტი ზელენსკი ემუქრება და ზემოქმედებას ახდენს უნგრეთზე, რადგან ჩვენ უარს ვამბობთ ომში ჩართვასა და უკრაინაში ფულის გაგზავნაზე. ევროპა უნგრეთს აკრიტიკებს, თუმცა თავად სამშვიდობო მოლაპარაკებებში ადგილს ითხოვს. ვოლოდიმირ ზელენსკი უკმაყოფილოა, რომ დონალდ ტრამპი ომის დასასრულებლად კიევზე უფრო დიდ წნეხს მიმართავს, ვიდრე აგრესორ რუსეთზე. ბლუმბერგი კი წერს, რომ ამერიკის პრეზიდენტის შეთანხმების მიღწევას ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს, 4 ივლისისთვის პროგნოზირებს.